მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ჩვენი გადაცემის დროა, მე ერთი წუთით ხმას გადავამწვევ და დაგიბრუნდებით. მე მგონი ყველაფერი წესრიგშია, შეგვიძლია გავაგრძელოთ. დღეს რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტია, ცხადია მე გავჩერდები, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ირანი, გრენლანდია, საქართველო და საერთო სიტუაცია, რომელიც დღეისათვის ჩამოყალიბებულია. ძალიან საინტერესოა ირანის მოვლენები, მოდით პირდაპირ ვთქვათ, არა მარტო მოლოდინები არ გამართლდა, ვინც კი მოელოდა რომ დიდ ომს ირანთან, არამედ მოხდა სრულიად უცნაური რამე, რომელიც ადრე არ მომხდარა. შიიტური სამყაროს ცენტრში და ირანის შიიტური სამყაროს ცენტრია იმ პროტესტანტებმა, რომელსაც სკოტ რიტერმა, როცა ცენტრალურ სადაზვერვო სამმართველოს მიმართავდა, უწოდა, აი თქვენი აგენტები 6000 კაცია მკვდარიო, მან შემდეგ დაამატა, რომ ცხადია იქ არის ისეთი ხალხიც გარდაცვლილი, რომელიც ამ აგენტებს არ მიეკუთვნებაო, 6000 კაცი დაასახელა სკოტ რიტერი და ჯონსონი და ეს სუპერპროფესიონალები კი შემთხვევითი ხალხი არ არის და შემთხვევით არ საუბრობენ ყველაფერ ამას. იმ პროტესტანტებმა დაიწყეს მუსულმანური, რელიგიური წმინდა ადგილების, მათი ტაძრების და შიიტი ცნობილი რომ იტყვიან ავტორიტეტების, რომელთაც ეძღვნებათ ესა თუ ის თქვა ტაძარი და ასე შემდეგ, სრული დარბევა განახორციელეს. ასეთი რამ ირანში არ მომხდარა. ესე იგი, ეს აქცია მზადდებოდა დიდი ხნის წინ და დააკვირდით ხელწერა ერთია, დააკვირდით უკრაინაში მართლმადიდებლური ეკლესიების დარბევას პირდაპირ. გაგებით დააკვირდით აფრიკის ქვეყნებში ქრისტიანული ეკლესიების არა მარტო, არამედ ხალხის გაჟლეტას ყოველგვარი, რომ იტყვიან, წარმოსადგენის საზღვრების ფარგლებს იქეთ და ეს მოხდა ირანში. ასეც ვარაუდობდნენ გონიერი ხალხი, ვინც კი ირანს კარგად იცნობს, რომ რა კი ირანელებმა უკვე იციან, რაც ნიშნავს გარე ძალის ბატონობა ირანში, თქვენ კარგად იცით, რომ 50-იან წლებში კანონიერად დემოკრატიულად არჩეული პრემიერ-მინისტრი მოსადიკი უბრალოდ მოკლა ცენტრალურმა სადაზვერვო სამმართველომ, მხოლოდ იმის გამო, რომ ნავთობკომპანიებმა თხოვეს მოეცილებინათ ის მთავრობა, რომელიც შემდეგ მათთვის პრობლემა იყო. შემდეგ მოხდა ნაციონალიზაცია, ცოტა მოგვიანებით
და მოიყვანეს ის შახის რეჟიმი, რომლის უბადრუკი ნაშიერი დღესაც მოუწოდებდა ირანელებს დაეკავებინათ ქალაქები და ასე შემდეგ. მე ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ფაქტებს. მე არ ვსაუბრობ კარგი ხელისუფლება ირანში, ცუდი ხელისუფლება. მე ირანზე ვსაუბრობ მხოლოდ იმ მოსაზრებიდან გამომდინარე, რომ 1200 კილომეტრია თბილისიდან ირანამდე. ირანი არის უმნიშვნელოვანესი რეგიონალური სახელმწიფო, რომელიც მრავალ ბმაშია მსოფლიოში სტაბილურობასთან. ორმუზის ყურე, რომელსაც ის აკონტროლებს. ანუ მთელი მსოფლიო ნავთობის 30% გადის ორმუზის ყუთიდან. რუსეთთან და ჩინეთთან სერიოზული კავშირები 10-წლეულიანი უსაშინელესი სანქციები და ეს მდიდარი ქვეყანა, ფანტასტიკური კულტურის ქვეყანა, კიდე გეუბნებით, ერთ-ერთი უძველესი ცივილიზაცია იძულებული გახდა მიემართა იმისკენ, რომელიც რომ იტყვიან ზოგი ჭვირი მარგებელიო, მან საშინლად განავითარა მეცნიერება, უსაშველოდ განავითარა, ძალიან ძლიერი საგანმანათლებლო სისტემა აქვს, მაგრამ ვარაუდი იყო ისეთი, რომ ირანელი ხალხი მაინც დადგება ამ ხელისუფლების წინაშე, რადგან მათ იციან, რაც ნიშნავს გარებატონობა. რაც ნიშნავს, როდესაც სახელმწიფოს, მდიდარ სახელმწიფოს გავლენაში აქცევს სხვა დიდი სახელმწიფო და ნიშნავს სახელმწიფოში მარიონეტულ ხელისუფლებას. შახის რეჟიმის კლასიკური მარიონეტული რეჟიმი იყო. ეხლა მე ამის ფაქტი მომყავს ქართველების გასაგონად. ქართველებმა კარგად არ იციან და ვერ გაიცნობიერეს 33 წელია, რაც ნიშნავს ქვეყანაში მარიონეტული სხვას დამორჩილებელი ხელისუფლება, რომელიც გინადგურებს შენს ქვეყანას. მე საქართველოს ბოლოს მიმოვიხილავ, ძალიან საშიში პროცესებია. ესე იგი, თვითონ ამერიკის პრეზიდენტმა მისცა ნიშანი, რომ არაპირებს შეტევას. დღეს პაკისტანის ელჩმა ირანში განაცხადა, რომ მან მიიღო სრული ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებამ აცნობა ირანს, რომ არაპირებს შეტევას, მაგრამ იმედი აქვს, რომ ირანი გაითვალისწინებს შეერთებული შტატების ინტერესებს ახლო აღმოსავლეთში. დილ სდელკა, ანუ გარიგება. ეს საქმიანი ხალხის ცნობილი, რომ იტყვიან, მანტრა მოძრაობაში მოვიდა. ეხლა სხვანაირად შევხედოთ. შეეძლო თუ არა შეერთებულ შტატებს, თუ გინდათ ისრაელს დაერტყათ ირანისთვის. მოდით ავწონოთ აბსოლუტურად ცივი გონებით რეალობიდან გამომდინარე. რამდენიმე თვის წინ დაარტყეს და 12 დღეში ირანმა შეძლო ის, რომ ისრაელის ყოფნა არ ყოფნა კითხვის ნიშნისკენ დამდგარიყო. მან ბოლო ეტაპზე გამოიყენა ბალისტიკური რაკეტები, რომელმაც შეცვალა მთლიანად სიტუაცია და ომი შეწყდა შეერთებული შტატების ჩარევის შემდეგ, თუმცა შეერთებულ შტატებს სულაც არაფერში არ აწყობდა ამის გაკეთება, მაგრამ რეალობაა. პოლიტიკაში რეალობას ვერ გადახვალ. დიახ, რა თქმა უნდა შეეძლოთ დაერტყათ, მაგრამ ხაზს უსვამ ისრაელის დარტყმები თუ შეერთებული შტატების მთელი ინფრასტრუქტურა, რომელიც ამერიკის გარეთ არ იქნება კონცენტრირებული, იმ ახლო-მახლო, სხვა იქნება ეს თუ ხმელეთი, ისრაელი განწირულია ნებისმიერი ომის დროს, თავიდან ბოლომდე ისრაელის სამხედრო ძლიერება არის ბლეფი, კიდე გეუბნებით, აბსოლუტური ბლეფი, ეს ებრაელების შეურაცხყოფა არა, ჩემი ბრატივისცემა ებრაელ ხალხს. მე ვსაუბრობ პოლიტიკაზე, ცოტა სხვა რამეებზე.
და ამერიკის შეერთებული შტატები ისეთ ჭაობში შევიდოდა, ყველა მისი ბაზა დარტყმის ქვეშ აღმოჩნდებოდა, ახლო რაც არის და უამრავი დასარტყამია და რეალური შედეგი რა იქნებოდა, ირანს მარტო არავინ არ დატოვებდა. გარედან თითქოს არ ჩანს, მაგრამ ირანს მარტო არავინ არ დატოვებს. რატომ? თუ ირანი დაიშალა, შეიძლება, მოდით ასე ვთქვათ, რეალობას შევხედოთ. თურქეთის მომავალი აშკარად პრობლემურია, ამას ახლა თურქებზე შეყვარებული ქართველი თურქულ ფულზე დახამებული ვიღაც გათახსირებული ადამიანი, რომელიც პროპაგანდას უწევს თურქეთს, აიღეთ ტელევიზიები, ეს ნაგავი ტელევიზიები, მათი მეპატრონეები დღე-დაღამ თურქულ სერიალებს რომ ატრიალებენ, ეს ხო ფულით ხდება. თურქეთის პერსპექტივა არის ძალიან ბუნდოვანი. ნუ გონია თქვენ არის კავკასიაში რუსებს დაეტაკება, არა თანაბარზომადი ძალებია. ირანის პერსპექტივა თუ იქ ხელისუფლების ცვლილება არ მოხდა ისე, რომ კვლავ აიათოლების დონეზე არ გაგრძელდა ეს მართლობა, რატომ იცით, ეს მაინც სპეციფიური სფეროა პოლიტიკა და ირანი ძალიან განათლებული და დიდი კულტურის ქვეყანაა და შეიძლება ეს რა შეიძლება დროსი ადეკვატური იყოს მართვის ეს ფორმა. გაცილებით უფრო მოქნილი სახელმწიფო კონსტიტუციური რეჟიმი ჭირდება, თუმცა ღიად უნდა ითქვას ის, რომ მოსადიკის მკვლელობის დროს ირანში ფაქტურად კარგად განვითარებული დემოკრატია იყო. კარგად, იმიტომ რომ სხვანაირად მოსადიკი ვერაფრით ვერ გაიმარჯვებდა. შემდეგაც აიათოლების ხელშიც კი ირანის პრეზიდენტის არჩევნები ყოველთვის ძალიან კონკურენტული იყო. ესე იგი, აქ სხვა რამეზეა საუბარი, ვიდრე აიათოლები თითქოს, ესე იგი, რაღაც, ესე იგი, ტანჯავენ. მე შორსავარი მაზრიდან რომ ახლა აიათოლების რაიმე დადებითზე ვისაუბრო, არა, მე უბრალოდ ვამბობ იმ ბუნებრივ მოსაზრებას, რომ დროში ადეკვატური ხელისუფლებები თუ არ იქნა სახელმწიფოებში, მით უმეტეს ასეთი პოლიტიკური დატვირთვის მქონე სახელმწიფოებში პრობლემები ყოველთვის გაჩნდება. ესე იგი, ამ ეტაპზე ჩამცხრალია პროტესტები, რა თქმა უნდა, ცოტა ხანი იქნება, იმიტომ რომ აგენტურა მთლიანად რაც იყო გამოიშალა, საკმაოდ საშიში რაღაცები გააკეთეს, როგორც ჩანს ძალიან დიდხანს ალბათ ბოლო შტურმი ეგონათ და როგორც უკრაინასთან მიმართებაში შეცდა დასავლური სპეცსამსახურები, ისევე შეცდნენ ირანთან დაკავშირებით და თქვენ ამას სულ უახლოეს დღეებში ნახავთ, რომ ეს ყველაფერი არ დამთავრდება ისე, როგორც ბევრს მოლოდინი ჰქონდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ირანს მოეხსნა პრობლემები, და რეგიონში დალაგდა პოლიტიკური სიტუაცია და მთავარმა მოთამაშეებმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ჩინეთმა და რუსეთმა მიაღწიეს ბალანსებს, გამორიცხულია. ჩვენთვის ირანი ყოველთვის იქნება უმნიშვნელოვანესი დაკვირვების ობიექტი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ახლო ვართ მასთან და აზერბაიჯანის ხელისუფლების პოლიტიკა ირანთან მიმართებაში იყო ცოტა საშიში, იმიტომ რომ მას შეიძლება ძალიან მაგრად აეფითქებინა სიტუაცია, უზარმაზარი ეროვნული უმცირესობა ირანში აზერბაიჯანელები არიან. ირანელები 13 მილიონს ითვლიან აზერბაიჯანელს ირანში, აზერბაიჯანელები 30 მილიონს ითვლიან, მოკლედ ძალიან ბევრი არიან, ეს არ არის დიასპორა, ეს არის ეროვნული უმცირესობა და ეს ხალხი, როდესაც სომხეთ-აზერბაიჯანის ომი იყო და ირანთან დაიძაბა ურთიერთობები,
აზერბაიჯანელი ირანელები შეიკრიბნენ ძალიან დიდი თავყრილობა ჰქონდათ და ალევ შეუთვალეს რომ ჩვენ დაეტიე მანდ ჩვენ ვართ პირველ რიგში ირანელები და შემდეგ ვართ აზერბაიჯანელებიო. ეხლა იყო პირდაპირი მოწოდება და გასაგებია აზერბაიჯანის სიახლოვე ისრაელთან და ისრაელის პოლიტიკის გატარება მეზობელ ქვეყნებთან ყოველთვის იქნება პროვოკაცია და აზერბაიჯანს ძვირად დაუჯდება ეს ყველაფერი. მოუწოდებდნენ ყველა აზერბაიჯანი გასულიყო პროტესტზე და დაეყავებინათ იქ რაც ხელი მიუწვდებათ ეს არის ძირითადად ის ნაწილი აზერბაიჯანისა რომელიც ეხლა ირანში ანუ მოდით ასე ვთქვათ სამხრეთ აზერბაიჯანის მთავრობის შექმნას აპირებდნენ ცხადი ეს არ გამოვიდოდა ჩაიხოცებოდნენ იქ იმიტომ რომ ამ ეტაპზე აშკარა იყო მე სადღაც აღვნიშნე კიდეც რომ ნებისმიერ რამეზე წავა ხელისუფლება როდესაც ზუსტად ის ხდება რაც მოხდა თუ გნებავთ 92 წელს საქართველოში როცა გარედან დაკვეთილი პროცესი შესრულებული იქნა ქართველების ხელით და მე იყო კიდევ თუ გნებავთ 2008 წლის ტრაგედია ჩვენი რომელიც ასევე გარედან დაკვეთილი იყო ჩვენ ეს არ გაგვიაზრებია კარგად ესე იგი არ მოხდება კარგია რომ არაფერი არ მოხდება ჯობს რომ სტაბილურობისკენ წავიდეს საქმე და დაველოდოთ სიტუაციებს დაძაბულობა რჩება მაგრამ ის არ მოხდება რაც მოსალოდნელი იყო იმიტომ რომ ირანთან ომის დაწყება შეერთებული შტატებისთვის იყო მთელი უზარმაზარი რეგიონის საწყში გახვევა სადაც ირანი და შეერთებული შტატები და ისრაელი ერთად არ იქნებოდნენ მხოლოდ ირანის წინააღმდეგ სხვები ჩაერთმევოდნენ ამაში მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკისთვის დღეს გამოვიდა თეთრი სახლის შეხვედრიდან კერძოდ მარკო რუბიოს შეხვდა გრენლანდიისა და დანიის მინისტრი რომელმაც თავი ვერ შეიკავა ინტერვიუსაც და ტელილი დაიწყო დელიკატურად რო ვთქვა ცრემლები წამოუვიდა იმიტომ რომ მას კითხეს რა იყო ამ მოლაპარაკებაზე და რამდენად პოზიციები იყო მან თავი ვერ შეიკავა იმიტომ რომ მიანიშნა რომ ზეწოლა გაძლიერდა ზეწოლა გაძლიერდა და ამას მოყვა ტრამპის ცნობილი გამონათქვამი რომ დანიელებს მიმართა წაეთრიეთ გრენლანდიიდან გრენლანდიას ვერაფერი ვერ უშველის გამორიცხულია ეს შიგა მოდით ევროპული ნატო ამერიკის პრობლემა ნატო არა და ტრამპმა მიმართა ნატოს მოგვეხმარებთ რაში ჭირდება ნატოს მოხმარება მაგრამ უნდა საბოლოოდ გაანადგუროს ეს გადაცემა ხაზს უსვამ 2022 წლის 24 თებერვალს როცა უკრაინის მოვლენები დაიწყო პირდაპირ დავწერე აქედან არაფერი არ გამოვა რუსეთი გაძლიერდება და ამ დაპირისპირების ამ თავარი შედეგი იქნება ევროკავშირის და ნატოს დაშლა და განადგურება იმიტომ რომ სხვა რამეში იყო საქმე ეგ უკრაინა მხოლოდ რუსეთის წინააღმდეგ მოსასინჯი ქვა იყო შეიძლება თუ არა მისი დამარცხება წერდი კიდევაც ჩემი ანალიზები წინააღმდეგობაში მოდიოდა სტრატფორის ანგარიშებთან სტრატფორი კი ეს შენიღბული ჩრდილოვანი ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოა უსაშველოდ მაგარი 360 მილიონზე მეტი დაფინანსება აქვს ერთ არასახელმწიფო, მაგრამ სახელმწიფოსთან ასოცირებული დავარქვათ ორგანიზაციას, არაკომერციულ ორგანიზაციას, მე ინტენსიურად ვკითხულობ ყველაფერს, რაც კი ხელმისაწვდომია, მნიშვნელობა არ აქვს რა ენაზე იქნება, მაგრამ გითხრათ სიმართლე, როცა შევნიშნე, რომ ამ ძალიან ჭკვიან ხალხში იდეოლოგიური კონიუნქტურა ჭარბობდა, პირდაპირ დავწერე. მე ერთი კაცი ვარ, რომელსაც 364-საც კი არავინ უხდის ამისთვის, რასაც ვაკეთებ და არც გადამიხდის, იმიტომ რომ ეს ჩემი პიროვნული პასუხისგებლობაა. ეხლა დაწერა
სტრატფორმა, რომ უკრაინა დასრულდება ისე, როგორც ჭირდება ეს რუსეთს, წარმოიდგენიათ თქვენ. თუმცა აქ ახალი არაფერი არ არის და მთავარი რაც არის ამასთან მიმართებაში მერცმა განაცხადა ის, რაც მიუთითებს ამ კაცის არასერიოზულობაზე. განაცხადა ფაქტი. განაცხადა ის, რაც თავისთავად არის, მაგრამ ევროპამ თავისი თავის საზიანო თუ არ ყო. რუსეთი არის ევროპის ნაწილი, ახალი ამბავი. რა თქმა უნდა, რაზეა აქ ლაპარაკი? მე ახალ თაობას მიმართავ, განსაკუთრებით თქვენ არიცით, არც დასავლური კულტურა, ცივილიზაცია, არც რუსული არიცით მით უმეტეს. თქვენ არიცით მთელი ის ისტორია ბოლო 200 წლის განმავლობაში რუსული და დასავლური კულტურები როგორ ზემოქმედებდნენ ერთმანეთზე, როგორ გაამდიდრეს ერთმანეთი და როგორი სიმჭიდროვე იყო შეხედულებათა სისტემაში. მაგრამ ეს სხვა თემაა. ესე იგი, იმდენად ცუდ მდგომარეობაშია ევროკავშირი, ეხლა მით უმეტეს რუსეთისკენ მერცის ესე შემოbrunებას აქვს ერთადერთი მიზანი. რა კი შეერთებული შტატები გათელავს ევროკავშირს და გათელავს ნატოს, ხას უსვამ ევროკავშირის დაშლა და ნატოს მონგრევა და დაშლა არის შეერთებული შტატების ინტერესებში. რატო? ევროპა დღეს გეოპოლიტიკური თვალსაზრისით არაფერს არ წარმოადგენს. სიმდიდრის ფლობის თვალსაზრისით არაფერს არ წარმოადგენს. ნატოს დაფინანსების 70% შეერთებული შტატების კისერზეა. მას არ ჭირდება ამხელა ხარჯის გაღება არაფრის გამო. რა კი ნატო აბსოლუტურად ჩაინგრა უკრაინაში, თქვენ არიცით რამდენი ნატოს გენერალია განადგურებული, რამდენი ჯარისკაცია განადგურებული, გადაცმულები, მარტო პოლონეთის მეომრები, რომლებიც გადაცმული იყვნენ უკრაინის არმიის 10,000 კაცია მკვდარი. ესეც ამერიკელებმა გაახმაურეს. ამიტომ ამ სიტუაციაში, როდესაც ნატოს წევრ ერთგულ ქვეყანას და ნატოს დამფუძნებელს, თუმცა კლასიკური დანიიდან დღევანდელ დანიაში არაფერი არა გარდა საოცარი სიმდიდრისა, თუმცა დანიელები კარგავენ თავის ქვეყანას, ნახეთ ეს ჩემი სტუდენტობის დროს, აბსოლუტურად იდეალური ქვეყნები ეს შვეიცია და ასე შემდეგ. შვეიცია დანაშაულების ცენტრადაა ქცეული, საშინელებები ხდება მის ქუჩებში. შემოbrunდნენ, იმიტომ რომ აღმოჩნდა გასულ წელთან შედარებით, რა კი რუსულ ბუნებრივ აირზე თქვეს უარი, საცავებში ჩაიხედეს და 10% კიდევ უფრო ნაკლებია, სადღაც 61%-მდე აღწევს მარაგები ბუნებრივი აირის ევროპულ საცავებში და წინ კიდევ ზამთარია, რომელიც ევროპაში 1-2 თვე მაინც გასტანს. ესე იგი, პლუს პოლიტიკური კრახი და ზეწოლა შეერთებული შტატებიდან, პლუს ეკონომიკური პრობლემები და ბუნებრივი აირი, რომლის გარეშე არსებობა უბრალოდ არ შეუძლია, რა დასკვნამდე მივიდნენ ევროპელები და სპეციალისტები, რომლებიც ყველაფერ ამაში მონაწილეობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ევროპამ უარი თქვა რუსულ ბუნებრივ აირზე, ალტერნატიული გზები მხარი არ აღმოჩნდა და ვერ შესძლო ამის დაბალანსება. ესე იგი, მეორე თემა, გრენლანდია, რომელიც უკავშირდება შეერთებული შტატების ევროპის ურთიერთობას და აქ მე გითხარი, დანიელებს ეუბნებიან, რომ წაეთრიეთ აქედან, დასცინის, კარგად იცით ამათ. მართალია დანიელებმა რაღაც ჯარი გადასხეს გრენლანდიაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ მოლაპარაკებით არ გაკეთდა ამ კუნძულის დაკავება სამხედრო ოპერაციის გზით მოხდება. ესეც მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. მესამე, უკრაინის ფრონტი, უკრაინაში არსებული მდგომარეობა, კიევის ხელისუფლებამ უკვე ბუნკერებში გადაინაცვლა, მე არ მინდა ეხლა დეტალებზე ვისაუბრო, ის დარტყმები, რომელიც ხორციელდება ფაქტობრივად
არის გამანადგურებელი და ღია ტექსტით არის ლაპარაკი, რომ რუსები კიევსაც აიღებენ და ოდესას აიღებენ. აიღებენ, მე ყოველთვის ვამბობდი იმას, რომ უკრაინა ვერასდროს ვერ იქნება ისეთი, როგორიც იყო. შემდეგ მე არაერთხელ ავხსენი, რომ რატომ პირდაპირ ვერ იკავებს უკრაინას, პირდაპირ რომ უახლოეს ხანში ესკალაციის გზით დაეკავებინა უკრაინა, ეს იქნებოდა მსოფლიო პროტესტი, რომელიც რუსებს დააკარგვინებდა მოკავშირეებად. ახლა ისე წაიყვანეს საქმე, იმდენი რამ გააკეთებინეს ევროპელებმა და ნატომ უკრაინაც რომ მოსკოვზე და 1000-ნაირი შეტევები განახორციელეს, ახლა უკვე სხვა სიტუაცია, ახლა უკვე თავდაცვის რეჟიმია, გამიგეთ არა, ესე იგი ყველაფერს უნდა წესიერად შეფუთვა და იმ ორეშნიკის გამოცდაც მეორეჯერ უკვე ლვოვთან, ლვოვში შემთხვევით არ დაუტყამთ. ის იყო ქარხანა და მიმდებარე ტერიტორიები, სადაც რემონტირდებოდა, ანუ რემონტი უკეთდებოდა ამერიკიდან მიღებულ თვითმფრინავებს. ახლა უკვე აღარ არის. ელექტროენერგიის მდგომარეობა საშიში, საშინელება დარტყმები საშინელია და ეს ყველაფერი გაგრძელდება და მე ვფიქრობ, რომ უკრაინისგან შეიძლება არაფერი არ დარჩეს. ანუ ისეთი რამ დარჩეს, რომელიც გინდ ყოფილა და გინდ არა. ალბათ საბოლოო ჯამში 5 დასავლურ ოლქს თუ დატოვებენ და ეს იქნება ისეთი ტერიტორიები, რომელსაც ადრე პატრონები ყავდა და რომლებიც არასდროს არ შეეგუებიან იმნაირ უკრაინას, სადაც მათი ტერიტორიები იქნება. მაგრამ ეს სხვა თემაა. ჩვენს შემთხვევაში საფრთხეები იზრდება, იმიტომ რომ ევროპაში პარალელურად გაისმის ხმები იმაზე, რომ რუსეთში ცვლილებები ძალადობრივი გზით უნდა მოხდეს. ანუ ნახეთ, როგორი ჭკუამოკლე აზროვნება, რომ რუსეთის იძულებითი შეცვლა ცდილობს ნატო და ევროკავშირი, გასაგებია რით უნდა გააკეთოს ეს თუ ზეწოლაც მოახდენს, რაღაც შიგარეულობა იქნება, რაღაც მარიონეტულ ხელისუფლებას დასვამენ და ასე შემდეგ. ცხადი აქედან არაფერი არ გამოვა, მაგრამ გამოვა ის, რომ საქართველოში ზეწოლა გაგრძელდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით გამორიცხულია, რომ ევროპა რუსეთი, ანუ ევროპა ნატო რუსეთის დაპირისპირება ჩავლილი საქმე იყოს, არ არის ჩავლილი საქმე, ამიტომ ჩვენ მართებს და ხელისუფლებას მართებს ცოტა გონიერება. მე გაუგნებული ვარ, ეხლა ამ ბოლო პერიოდში უსმენ ამ ხელისუფლების რუპორ ტელევიზიებს, როგორც იმედია, ეს ხალხი ამ ქვეყანას არ არის. დღეს რამდენი ხანი ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ რაღაც ესე იგი აეროპორტის გადიდება მიმდინარეობს და ეს იქნება უძარმაზარი ნაბიჯი საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის, რომ აქ 100 მილიონი მგზავრი ჩამოვა და ეს. ხაზს უსვამ, მოგმართავთ ყველა საქართველოს. ამ ხელისუფლებას ლაგამი თუ არ ამოედო, ესენი დაღუპავენ საქართველოს. კობახიძემ გააფორმა თუ გაუშვეს იუსტიციის მინისტრი და მემორანდუმი გააფორმა გაერთიანებული ემირატების კომპანიასთან ციფრულ დეველოპერული უძრავ ქონებასთან დაკავშირებული კომპანია. ყველაფერი ქონების ციფროვიზაცია ხდება და მსოფლიო უძრავი ქონების ბაზარზე წარედგინება ეს ინფორმაცია, აბა მოდით ვისაც გინდათ იყიდეთ. არაბულ სამყაროში იცით ქართულ მიწებზე რამხელა რეკლამებია, რომ აჰა იყიდება და იყიდება. შედით, ადრე იყო ეს კაიხანი არის, მაგრამ შედით ახლა საჯარო რეჟიმე სულ რამდენიმე დღის წინ ვიყავით, სრული კატასტროფა არის. სრული კატასტროფა არის. და ესენი გვეუბნებიან, რომ ეს თურმე შემოსავლებს გაზდის, ის თხა უჭკუო ერთუჯრედიანი ეკონომიკის მინისტრი, რისი ეკონომიკის მინისტრია.
რა იცის ეკონომიკის, სად ისწავლა ეკონომიკის სპეციალობა, სად თავისუფლების ინსტიტუტში გინდ გეწყინოთ, გინდ არ მეწყინოთ, თავისუფლების უნივერსიტეტში რისი ეკონომიკა უნდა ისწავლოს. იდეოლოგიურ მარაზმში რისი ეკონომიკა უნდა ისწავლოს. გეწყინებათ? მზად ვარ გესტუმროთ და დაგელაპარაკოთ. თქვენი აღზრდილი ბატი ზის ეკონომიკის მინისტრად აწყობს ამ ხელისუფლებას, ანუ ვინც არის ხელისუფალი, ასეთი ბატი იყოს იქ ეკონომიკის მინისტრი. რა ლაპარაკობთ? აეროპორტში ამ პატარა ქვეყანაში 100 მილიონი აბა საიდან ქართველები რამდენია? ხა რამდენი უნდა ჩამოვიდეს წლის განმავლობაში? კაი, მოდის თქვათ, მილიონი გამორიცხულია, ხო? 100,000 კაცი, 200,000. 100 მილიონი კაცი ჩამოვაწავა ბათუმში რამხელა რაღაც მშენებლობა, ახლა ის დუბაის მაგვარი ფოთლის მშენებლობა დაიწყეს და უკვე პირველი გაყიდვები მოხდა სათამბჯენების და ასე შემდეგ. თქვენ რაც აკეთებთ მითხარ? აბა ახლა ნახეთ, დღეს შემთხვევით მომხდა ვიცი გვერდი იყო, გონი მთავრობის განცხადება იყო პოსტ ტივიზე თუ იმედიტი, არ ვიცი, მოკლედ არ მახსოვს. თქვენ ნახეთ ეს გონება ბნელი ეგრეთ წოდებული ქოცები რა აღფრთოვანებული ანი, რა დიდებულ ქებადიდებას ასხამენ ამ ხელისუფლებას, რომ გაყიდიან ახლა ქვეყანას და ამ საცოდავ სეთურით ზრბოს ვითომ რაიმე ეშველება. მათზე არა გვაქვს საუბარი, ისინი ქართული საქმისთვის არ ვარგიან, მე საუბრობ საქართველოზე. ქართველთა დიდი გაერთიანებაში კონცენტრაცია ძალისა აუცილებელი ერთადერთი მიზნით, რომ დაიბლოკოს ეს ყველაფერი. თუ ეს ბლოკირება არ მოხდა, გეუბნებით, ისეთ მდგომარეობამდე მიგვიყვანს ეს ხელისუფლება, მერე თავდაყირა რომ დავდგეთ ყველა ქართველი ერთად, არაფერი არ გამოვა. საშინელი რაღაცები ხდება, ქვეყანა იყიდება, ღია ტექსტით იყიდება. ხელისუფლებები ერთმანეთს იჭერენ. ხო? ერთმანეთს იჭერენ. იმიტომ რომ საშინელებებია. ორი ქალბატონის ბჭყალებში მოსაზრებამ გამოუგნა, ეს არის მინისტრი თიკარაძე იყო, მგონი ეს, რომელიც დასაჭერია, იმიტომ რომ კოვიდის დროს 2 მილიარდი ლარი შეიტყაპუნეს იმ საექიმო მაფიასთან და იმ პროპაგანდისტებთან ერთად. თიკარაძე ამბობს, რომ ივანიშვილმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება, რომ დაიჭირა. მაგრამ ივანიშვილი პროკურორია, მოსამართლეა, პენიტენციალური, დიახ, მე მესმის, კარგად ვიცი, რეალურად პოლიციელიც ივანიშვილია, პროკურორიც, გამომძიებელიც, მოსამართლეც, მაგრამ ბატო, ამას რო ამბობ, დასაჭერი ხარ, ხო იცი? მეორე, ერთი წილოსანია პარლამენტარი, ხო? კარგი იქნაო იცო, რომ დაჯდაო ციხეში, რომ ვარესის სიბინძურეები ამოიყრებოდა. შენ რო ამოგიყარონ სიგლახეები სად მიდიხარ მერე? ამნაირი ხელისუფლების მოწონება შეიძლება? გეკითხებით, შვილები ყავთ სახლში? ოჯახი გიყვართ, კაცო? მე იმ ხალხს მივმართავ, თორე საღი ქართველებია და საღი ქართველები რაღაცას მოვახერხებთ ერთად. საერთოდ გადაგვარდით? ვის მზეს ფიცულობთ? რა კაი ხალხია, რა პატრიოტი ხალხია, ხომ ხედავთ ქუჩაში არ დადიხართ, რა ხდება? ეს ინფორმაცია, რასაც პრემიერ-მინისტრი გაძლევთ თქვენ, არაფერს არ გეუბნებათ? მაშინ კიდე გეუბნებით, მე სწორად გიწოდებთ, თქვენ ხალხი არა ხართ თქვენ. ქართველი ხალხი ძალიან ღირსეულია, თორე გამოჩნდება. თქვენ ხართ სეთურის ბრბო. ხალხი ქვია პირობით, მაგრამ მარგინალური ხალხი ხართ. იქ სადღაც სანაგვისკენ. ნაყარ-ნუყარი ხალხი, იმიტომ რომ გონების ნასახი არა გაქვთ.
ხაზს უსვამ თუ გეწყინებათ დათა თუთაშხიადან ის სცენა ნახეთ სეთურთან რო არიან დათა და მისი მეგობარი კარგად გაიმართ და შეხედეთ თქვენ თავს თქვენსა და იმ საცოდავ სახედარკარგულ ადამიანებს შორის რაიმე სხვაობა თუ არის არანაირი ამიტომ დრო კიდევ უფრო ჩქარდება ყველა სახქარდებებს მოგმართავთ ჩვენ პოლიტიკური ორგანიზაცია არა ვართ ჩვენ გვინდა ქართველების ერთად შეკრება რომ საპირწონე გახდეს და დავამუხრუჭებინოთ ამ ხელისუფლებას სანამ გაუყიდია ქვეყანა სანამ დაუქცევია ეს ქვეყანა არაფერი არ უშველის ამას ჩვენ თუ ეროვნულ უმცირესობაში გადავედით და აქ უმრავლესობა ეს მდიდარი მუსულმანი არაბი თუ სხვა ვინმეები იქნებიან მფლობელები ქვეყანა დასრულებულია ამის გაგებას რა დიდი ანგარიში უნდა ვიმეორებ ხალხი არა ხართ ქართველ ფეხმძიმე ქალებში საქართველოს მოქალაქე ფეხმძიმე ქალებს შორის ქართველი ფეხმძიმე ქალების წილი არის 28%. უფრო მეტი ხალხი კვდება აიღეთ საქართველოს ოფიციალური სტატისტიკის სამსახურის ვიდრე იბადება და თქვენ შეხარით არაფორმალურ მმართველს და ამ მთავრობის იდიოტ წევრებს აქებთ რომ რა კაია და წარმატება რის წარმატებას უსურვებთ რომ დროზე გაყიდონ თქვენ რომ დაგიპანჩურებენ ამ ქვეყნიდან არიცით კარგად მაგრამ ჩვენ ვერ მოგანდობთ ამ ქვეყნის მომავალს თქვენ ამ საცოდავ სეთურის დროს მე მხოლოდ საღი ქართველებისთვის ვსაუბრობ ძალიან გთხოვთ ყველას ვინც ამ ოცნების და ბიძინა ივანიშვილის მეხუთბე გაქვთ ჩემ გვერდთან ჩემ გადაცემებთან არაფერი არ გესაქმებათ მე საქართველო მინდა ჩემი ხალხი მინდა ჩემი კულტურა მინდა დანარჩენი ყველაფრის დაალაგება შეიძლება რა ხდება არ გინდათ გაიგოთ ეს არის საშინლად მძიმე მდგომარეობა და ეს მდგომარეობა უახლოეს ხანში კიდევ უფრო დამძიმდება რადგან მე როგორც ვთქვათ ამდენი ინფორმაციის შემდეგ მივხვდი გადამწყვეტი წელი 2026 წელი იქნება როგორც ჩანს რაღაც საზღვრები მონიშნულია და ამ საზღვრებზე გავლენ ამერიკელები თავის მხრივ, რუსები თავის მხრივ, ჩინელები თავის მხრივ. სხვა დანარჩენი არ არის ამ შემთხვევაში მოთამაშე, სხვა დანარჩენი იქნება მიმთამაშებლის როლში და იმისთვის რეხედვით თუ ამ მსოფლიო პოლიტიკის მთავარ ადგილებში როგორი იქნება ბალანსი, იმის მიხედვით შეიძლება ითქვას, როგორ განვითარდება მოვლენები. სამხრეთ კავკასიაში ჯერ გარკვევით ითქვას რაიმე ძნელია, თუმცა აბსოლუტურად არ არის გამორიცხული უკრაინის მერე ძალიან მკვეთრი ნაბიჯები კავკასიაშიც, იმიტომ რომ კავკასია ხდება არა სტაბილურობის გარანტი, არა სამი სახელმწიფოს ერთობლივი გონიერი პრაგმატული ნაბიჯების საფუძველზე შექმნილი ისეთი გარემო, სადაც ყველა ხდება, რომ აქ სტაბილურობა, არამედ იგივე სომხეთის და იგივე აზერბაიჯანის და იგივე საქართველოს ხელისუფლებების მოქმედების შედეგად სამხრეთ კავკასია დღეს არის ყველაზე არასტაბილური ადგილი. აქ არაფერი გარკვეული არ არის, ერთმანეთი დასანახად არ უნდათ. ეხლა სომხეთი და აზერბაიჯანი თუ სომხებს კოჩს უგორებს, ერთადერთი მიზნით ზანგეზურის კორიდორი უნდა ბოლომდე მიიყვანოს პროექტი და არა მარტო კავშირი დაამყაროს ნახიჩევანის ავტონომიურ ოლქთან, არამედ უფრო მეტიც მთელი ეს სტრიქტები აღმოსავლეთიდან ჩინეთი იქნება თუ სხვა სამხრეთ აღმოსავლური ქვეყნები გაატაროს აზერბაიჯანის გავლით ზანგეზურის კორიდორის მეშვეობით. რა გამოვა აქედან ძნელი სათქმელია, ვერ გეტყვით, მაგრამ საქართველოს რა სტრატეგიული მოსაზრებების ფარგლებში მოძრაობს, აი გითხრათ სიმართლე,
ვერავინ ვერ ამიხსნის, იმიტომ რომ რაც მე პრემიერის განცხადებებიდან მესმის, ეს არის დროსა და სივრცეს აცილებული პოლიტიკური აბსოლუტურად უჭკუო ახალგაზრდა კაცის საუბარი, აბსოლუტურად უჭკუო კაცის საუბარი. სხვები იმეორებენ, იმიტომ რომ სხვა არაფრის უფლება არ აქვთ, როგორ უნდა განვითარდეს მოვლენები ვერ გეტყვით. ერთადერთი ჩვენი მთავარი მიზანია ახლა ამ ხელისუფლებას ადრე გვიან ეშველება, უბრალოდ ადრე, ეხლა მთავარია დავამოხრიჭებინოთ ამ ხელისუფლებას, არ მივცეთ საშუალება გაყიდოს ეს ქვეყანა ხაზს უსვამ. მერე გინდა თავი გვიმტრევია ერთმანეთზე და გინდა ფირწლები დაგიკავებია, ხელში არაფრის შედეგი არ იქნება. ჯერ ჩვენ შეგვიძლია დავბლოკოთ ეს ხელისუფლება, ჩავაყენოთ ის ნორმალურ მდგომარეობაში, ვაიძულოთ წესერის საარჩევნო კანონი მიიღოს, შევათანხმოთ ყველასთან ეს კანონი, ადმინისტრაციის ფორმირების წესი, ჩატარდეს გამჭვირვალე კანონიერი არჩევნები და შეუდგეთ ცხოვრებას ახალი ფურცლიდან. გამორიცხულია, რომ ამ ხელისუფლებამ ამ მიმართულებით რაიმე ნაბიჯი გადადგას. ეს ხელისუფლება იქნება კონფრონტაციაზე აგებული, გარეთ კი არა, შიგნით აქვს მას მოსალაგებელი და მოალაგებს თუ არა, კიდევ უამრავ ხალხს დაიჭერენ, კიდევ აჩკარად ჩანს, ამ ხელისუფლებასაც მალე შეცვლია, თუმცა ამაზე უკეთესი ხელისუფლების არჩევის შანსი არაფორმალურ მმართველს არ აქვს, იმიტომ რომ სხვანაირად ის ვერ მოქმედებს, ეს მისი მენტალური კონსტრუქციაა, რომ ასეთი ნაგავი შემოგტენოს ხელისუფლებაში, მე რამდენი ნაგავი შემოგტენა ამ 13 წლის განმავლობაში. აი ეს არის ჩვენი პრობლემა. ამიტომ შვიდად გვინდა ყოფნა, შემართულად გვინდა, ჩვენი თავის მომზადება გვინდა წინააღმდეგობისთვის ხაზს უსვამ. წინააღმდეგობისთვის ამ პროცესების ბლოკირებისთვის და არა იმისთვის, რომ კოქტეილები ავიღოთ ხელში, ძალაც შეუძლია ამ ხელისუფლების ბლოკირება. თუ ძალა არ იქნა, ეს ხელისუფლება გაყიდის ბოლომდე ყველაფერს. და ეხლა მე ნიშნის მოგებით ვერ დავიწყებ საუბარს, რა ქვეყანა დაქცეული გექნება თავზე და ვის უგებ ნიშანს. მე ეხლა იმიტომ ლაპარაკობ ასე აგრესიულად და იმიტომ ლაპარაკობ ასე ძალიან ენერგიულად, რომ ძალიან კარგად ვიცი რა საშინელი მდგომარეობა არის და ეს მდგომარეობა დღითიდღე მძიმდება და ყველაზე საშინელი ის არის, რომ საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას თავზე დაუფრთხებია მთელი საქართველოს, სულ ფეხებზე კიდია რას ფიქრობს ქართველი. არ აინტერესებს მათი აზრი. კიდე გეუბნებით, ახლა ამ ცოცხალ თაობებს მოგმართავთ უფრო საშუალო და ახალგაზრდა. თქვენ ვინ მოგცათ უფლება აქამდე მოტანილი ქვეყანა, კულტურა, ენა ვიღაცას გადააყოლოთ. რა მენტალიტეტია ეს? რა აღზრდა, რა კულტურა, რა წარსულის პატივისცემა, რა მომავლის სურვილია, როცა თავზე ხო გიყიდიან ქვეყანა. არ გესმით ქართული ქართულთა დიდმა გაერთიანებამ რუსთაველზე გამოფინეთ ის მასალა, რომელთაც გაყიდული აქვს 5000 ამონაწერი გვაქვს მარტო, კიდევ უფრო მეტი არსებობს. ეხლა ჩვენ მცხეთის გაყიდულ რაც კია, ყველაფერს ამოვიღეთ ბოლომდე, რომ არაფერი შეცდომა არ იყოს. გავიგე, რომ ხალხი, ჩვენ ბევრი ხალხიც რაიმე აქციაზე მოსვლა არ თუ ვინც მოვა, მისით მოვა, რატო ვიცით? რა, სანამ ძალა არ არის, რა 100,000 კაცი რო შეიკრიბოს, დღეს 2 საათის მერე დაიშლება. ვის რაში ჭირდება? ჯოშ ძახილი და ჩვენ სხვა რამეს ვაკეთებთ. ჩვენ გავიარეთ ეს ყველაფერი. ჩვენ 35-37 წელი ამ ჯოშ ძახილში გავიარეთ. სხვა რამეს ვაკეთებთ. გთხოვთ, ძალიან დაუკვირდით, ქართულთა დიდი გაერთიანება რაზე ლაპარაკობს.
რისკენ მიდის არ იქნება საღი ქართველების ძალა ვერ დავბლოკავთ ამ ხელისუფლებას მაშინ გადაუვლიან და უვლიან კიდე მათი ბოლო გადაწყვეტილებები ნიშნავს რომ გადაწყვეტილია თავზე გადაუვლიან საქართველოს თუ ქართველები თავზე გადაივლიან დაუშვებენ რომ მათ თავზე გადაიარონ კი ბატონო დაწექით მე პირადად და ჩემს გვერდით ყოფი და მე ვარ მათ გვერდით ისინი არიან ჩემს გვერდით ჩვენ არ გავჩერდებით და იმედი გვაქვს რომ მალე ქართველთა დიდ გაერთიანებაში ის სახი ქართველები მოიყრიან თავს საბოლოოდ რომელსაც შეიძლება ეთქვას ძალა იქნება და მუხრუჭეთ სხვა დანარჩენი სახელმწიფოს მომავალი ქვეყნის მომავალი მოითხოვს რომ ჩვენ შევთანხმდეთ და შვიდობიანად კონსტიტუციურად მოვახდინოთ ხელისუფლების ცვლილება და გავაგრძელოთ ცხოვრება ხას უსვამ ყველა პოლიტიკური ორგანიზაცია რომელიც აღიარებს რომ ქართული სახელმწიფო არის ხელუხლებელი და არსად არ შეტენის მას ხელისუფლებაში რომ მოვა ჯერთი ვერ შეტენის მაგრამ სადღაც ვიღაცის უკან ქართული სახელმწიფო არის ხელუხლებელი მეორე ქართული ფანტასტიკური კულტურა არის ხელუხლებელი იგი უნდა განვითარდეს საკუთარი ფუძიდან ამომავალი ტრაექტორით კულტურა ვერ გაიყინება თუ გაიყინება გაქრება მალე ამიტომ უნდა ვითარდებოდეს მაგრამ ეს ჩვენი კულტურა ვიცით საით ფანტასტიკური კულტურა ქართულ ახალგაზრდებს მოგმართავთ თქვენ გაქვთ ხელში უზარმაზარი სიმდიდრე უზარმაზარი ესაც ქართული კულტურა ქვია და ამ წიაღზე უნდა იყოთ აღდგენილი ჩვენ გვაქვს ენა ფანტასტიკური ენა და ჩვენ გვყავს ჯერჯერობით გადარჩენილი ხალხი უმეტესობა მარგინალები არიან ქოცია ნაცია დაივიწყეთ მათი არსებობა საღი ქართველები არის უფრო მეტი 60% არ მივიდა არჩევნებზე და ეს პირველი შემთხვევა არ არის ესე იგი საქართველოს მომავალი ამ 60%-ია ჩვენ შევძლებთ რომ შვიდობიანად ხარ ლიბერალი აღიარებ ყველაფერ ამას ღმერთმა ხელი მოგიმართოს გვეუბნებით რომ უკეთესად გააკეთებთ ამ ქართულ საქმეს და ქართველი ხალხი აგირჩევთ თქვენ გავჩერდებით დაგემორჩილებით შევხედავთ ვერ გააკეთებთ წახვალთ სახში მოვა სხვა არ გვინდა ეს რეჟიმი გვინდა ბელადი მარჩენალი და არ იქა რა გააკეთა და გადაგვარჩინა და ომი აგვაცი სანამდე გინდა და სისულელეების ბოდვა კიდე გეუბნები ამიტომ საღ ქართველებს მოგმართავთ ძალიან საშიში მდგომარეობა იფიქრეთ ჩვენი ოფისი იცით ჩემი ტელეფონები იცით შვიდად წყნარად მაგრამ ბევრი დრო არ აქვს ჩვენ გვჭირდება ძალა რომელიც ხელისუფლებას გააჩერებს არ გააკეთებინებს იმას რასაც აკეთებს თუ ეს შეუფერხებლად გაგრძელდა საქართველოში ქართლის ისტორია დასრულდება მეც აღარ გავაგრძელებ კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს შობას გილოცავთ და გისურვებთ ხნეობას საღ პრაგმატულ აზროვნებას და გაბედულ ნაბიჯებს არავინ არ მოვა საქართველოს გადასარჩენად ვინც ეხლა ვარ ცოცხლები და 2-3 თაობაა მხოლოდ ქმედუნარიანი ამ 2-3 თაობის საღ ადამიანებს მოგმართავთ არ ვიქნებით შეკრული და არ ვიქნებით ძალა ამ ქვეყანას დავკარგავთ ღმერთი იყოს ჩვენი შემწე ამ ბრძოლაში ამ წმინდა საქმეში და იმის ძალა მოგცეს რომ ჩვენ მომავალ თაობას დაზიანებული მაგრამ შენარჩუნებული ქართული სახელმწიფო გადავცეთ კარგად ბრძანდებოდეთ